გაშვებული დროშები ქვეყნის უახლესი ისტორიის ტრაგიკული დღის გასახსენებლად დღეს 27 სექტემბერია 31 წლის წინ ამ დღეს სოხუმი დაეცა. ცეცხლში გახვეული ქალაქი, ალყაში მოქცეული უზენაესი საბჭო შენობა, მთავრობის დახვრეტილი წევრები, ათასობით მსხვერპლი, ეთნიკური წმენდა, უგზო-უკვლოდ დაკარგულები, დევნილად ქცეული ასეულათასობით ადამიანი და ფეხით გამოვლილი ჭუბერი. უმძიმესი კადრები, რომლებიც ჩვენს მეხსიერებაში სამუდამო დაღიბეჭდა, 13-თვიანი და 13-დღიანი ომი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით დარღვევით, სოხუმზე გადამწყვეტი შეტევით, უთანასწორო ბრძოლით და აფხაზეთის დაკარგვით დასრულდა. რუსეთის მიერ ზურგ გამაგრებული სეპარატისტების მიერ სოხუმზე ყველა მხრიდან მიტანილი ერიშებიდან 31 წლის შემდეგაც აფხაზეთის რეგიონი ოკუპირებული რჩება. დეოკუპაცია, დევნილების საკუთარ სახლებში დაბრუნება და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ქვეყნის მთავარ ამოცანას წარმოადგენს. წლების შემდეგაც არნელდება ის ტკივილი და განცდები, რომლებიც აფხაზეთიდან დევნილებმა 92-93 წლებში გამოიარეს. ისტორიები ძიმედ მოსასმენია. გენო ოსიყმაშვილი განაგზობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. გენო. 27 სექტემბერი საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღი არის. 31 წლის წინ განვითარებული მოვლენები საქართველოში, აფხაზეთში იმდონის ტრაგედია, რომელსაც დრო ვერ კურნავს და ამის ნათელი მაგალითი იყო დღესაც გმირთა მოედანზე მემორიალურ კედელთან, სადაც იკრიბებოდნენ დღესდილიდან აფხაზეთში დაღუპული საქართველოს ერთიანობისთვის მებრძოლი მეომრების, ჯარისკაცების ოჯახის წევრები. მიუხედავად იმისა, რომ უკვე 300 წლეულზე მეტი გავიდა ამ მოვლენებიდან, ცრემლი ამ ისტორიის თამდევია და დღეს კიდევ ერთხელ ცრემლით იხსენებდნენ ეს ადამიანები იმ განცდებს და გამოვლილ დღეებს, რომელიც იმ პერიოდში გადახდათ 13 თვისა და 13 დღის განმავლობაში. შეიძლება ითქვას, რომ ეს ისტორია თითოეული მათგანისთვის არის ინდივიდუალური პირადი ტრაგედიებიდან გამომდინარე, მაგრამ ამავე დროს არის საერთოც. საერთო იმ დიდი განსაცდელის და ტკივილის, რომელიც მათ ისტორიებს თან ახლავს. 27 სექტემბერი. ეს არის დღე, რომელიც ისედაც მოუშუშებელ იარებს თავიდან ახსნის. მე-11 წელი გავიდა სოხუმის დაცემიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ სოხუმელებს 31-ად უწევთ მშობლიური ქალაქის დატოვება. ხალხით გაჭედილი ჟანგმოდებული გემი 31-ად ტოვებს სოხუმის სანაპიროს. ცეცხლში 31-ად იწვის ჩამოგდებული თვითმფრინავი და 31-ად შეუდგნენ დევნილად ქცეულები ჭუბერის უღელტეხილს. 27 ჩვენთვის არის, აი იქ აფხაზეთია ჩვენი, ის დღე არ გვაბიზღდება ჩვენი არასოდეს. სულ აქა ვარ ამ 27-ში. 27-ში დამეხვრიდეს მეუღლე, დღემდე მოძებნილი არ არის. ველოდები ყოველთვის როდის მომიტანებენ მიცვალებულს და ის მიცვალებულის გვამი ჩვენთვის რაღაცას ნიშნავს. მამა დამეღუპა, მამა მოკლეს იქ სახლში, სახცეცხლის წაუკიდეს და 93 წლის ბებია იქ ჩააწვეს. მე ბიძაშვილი, რომელიც იქ დარჩა და ასე მისი აზრი ასე იყო, რომ ჩვენ თუ რამოდენიმე ქართველი იქ დარჩით, კიდევ რაღაცას ნიშნავს, რომ საქართველოსთვის, მაგრამ ისიც და მოკლეს იქ. 27 სექტემბერმა 100,000-ობით ადამიანის ცხოვრება ორად გაჰყო. ეს 13 თვისა და 13 დღის განმავლობაში მიმდინარე ტრაგიკული მოვლენების კულმინაციური თარიღია, თუმცა მისი დადგომა დიდწილად ორი თვით ადრე დაწყებულმა მოვლენებმა განსაზღვრა. 1993 წლის 27 ივლისს რუსეთის ინიციატივით სოჭში ხელი მოეწერა ცეცხლის შეწყვეტისა და შეიარაღებული ძალების გაყვანის შესახებ შეთანხმებას. საქართველოს ცენტრალურმა მთავრობამ შეთანხმების შესრულება დაუყოვნებლივ დაიწყო. ქართულმა შენაერთებმა ბოლო ქვემეხი სოხუმიდან 1 სექტემბერს გაიტანეს. თუმცა მაშინ, როდესაც ქართველებს საბრძოლო ტექნიკა კონფლიქტის ზონიდან ფოჩი გადაჰქონდათ, ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება რუსების დახმარებით სეპარატისტებმა სოხუმზე შეტევის მოსამზადებლად გამოიყენეს. აფხაზურმა მხარემ, რომელიც რუს დამკვირვებლებს უნდა გაეკონტროლებინათ, 16 სექტემბერს შეთანხმება დაარღვიეს და შეტევაზე გადავიდნენ. მათ რუსული ავიაცია ეხმარებოდა. რუსულმა თვითფრინავებმა სოხუმის დაბომბვა დაიწყეს. სოხუმში განგაში გამოცხადდა. ქმარი და მეღუპა აგერ არის სატვირთული აგერ. ეს არის ჩვენთვის სასაფლაოც. რავითარებს ტამიში რო აიღეს 2 ივლისში დესანტებმა რო შემოვიდნენ ზღვით, ესე იგი აი 2 ივლისში დაიღუპა. 27 სექტემბერს გადმოვედი სახლიდან. მანამდე მთელი წელიწადი იქ ვიყავი. ქმარი მეუბნებოდა, წადი, წაიყვანე ბავშვები, 2 ბავშვი შვილი მყავს, გოგოც და ბიჭი. სად უნდა წავიდე? ვინ სად მელოდება? ამას ეს იყო ჩემი ის აზრზარ ვიყავი.
Separatistebs, 25 სექტემბერს სოხუმი ფაქტობრივად დაკავებული ჰქონდათ. Მათ ასაღები მხოლოდ სოხუმის ცენტრი და მინისტრთა საბჭო შენობა გარჩებოდათ. 26 სექტემბერს საღამოს სოხუმი ედუარდ შევარდნაძემ დატოვა. ქალაქში მხოლოდ ჯიული შარტავას მეთაურობით საბჭოს ხელმძღვანელობა და რამდენიმე ასეული ჯარისკაცი დარჩა. 27 სექტემბერს დილით სეპარატისტებმა მინისტრთა საბჭო შენობაზე თავდასხმა განაახლეს. უკანასკნელი ბრძოლა დღის 2 საათზე დაიწყო. ჯიული შარტავას დაცვა და ქართველი სამხედრო მოსამსახურეების საათნახევრის განმავლობაში იბრძოდნენ. 4-ის ნახევარზე სეპარატისტებმა უზენაესი საბჭო შენობა აიღეს და ქალაქში დარჩენილი ქართველები ტყვედ აიყვანეს. მათ შორის იყო ჯიული შარტავა, მამია ალასანია, გურამ გაბისკირია და ჯუმბერ ბეთაშვილი, რომლებიც იმავე დღეს საჯაროდ დახვრიტეს. სოხუმის დაცემას თან ახლდა აფხაზეთში მცხოვრები 300,000 ქართველის დევნილად ქცევა. ფაქტობრივად მათ მანახევარმა სოხუმი ჭუბერის უღელტეხილის გავლით დატოვა. ეს იყო გზა, სადაც ადამიანები იხოცებოდნენ შიმშილის, სიცივისა და დაღლილობისაგან. იხოცებოდნენ ისე, რომ მათ დასაფლავებასაც კი ვერ ახერხებდნენ. დღეს არის ტკივილის და გლოვის დღე. ბევრ შეიძლება არა აქვს ეს გათავისებული, მაგრამ ფაქტი ესეა. პირველ რიგში მე მინდა მიუსამძიმრო ყველა იმ გმირის მშობელს, რომელიც ამ მემორიალზეა გამოსახული. მიუსამძიმრო მთლიანად ჩვენ საქართველოს. რამე თუ ომის დროს, ომი არის პროცესი, როდესაც ყველაზე საუკეთესო ხალხნი მიდიან. და იმედი ვიქონიოთ იმისა, რომ ეს ქვეყანა იქნება ძლიერი, თავისუფალი და ლაღი. აფხაზეთში სამხედრო დაპირისპირება 13 თვესა და 13 დღეს გაგრძელდა. დამოუკიდებელი საქართველოს დროშა 1992 წლის 18 აგვისტოს უზენაესი საბჭო შენობის თავზე ქართველმა ოფიცერმა ფრიდონ ლომიძემ აღმართა. ერთი წლის შემდეგ მინისტრთა საბჭო შენობაზე ქართული დროშა დეფაქტო აფხაზური სიმბოლოთი ჩერკეზმა არსენ ეფენდიევმა შეცვალა. 31 წლის წინ სოხუმი არათანაბარ ბრძოლაში დაეცა. ყველა სამშვიდობო შეთანხმება, რომელიც გაფორმდა, რუსეთმა დაარღვია. საბოლოოდ ზღვა, ჰაერი და ხმელეთი მტერმა მთლიანად ჩაკეტა. სოხუმის დაცემიდან 15 წლის თავზე კი ჩრდილოელმა მეზობელმა აფხაზეთი დამოუკიდებელ ქვეყნად აღიარა. 2008 წლის შემდეგ საერთაშორისო თანამეგობრობამ ეს ფაქტი რუსულ ოკუპაციად შეაფასა. დაღუპულების შესახებ დაზუსტებული მონაცემები ამ დრომდე არ არსებობს, თუმცა ოფიციალური ინფორმაციით აფხაზეთში 1992-93 წლებში მიმდინარე სამხედრო დაპირისპირებისას ქართული მხრიდან 10,000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. აფხაზური მხარის მონაცემები დაიღუპა 3,500 და დაიჭრა 2,000-მდე აფხაზი. 31 წელია, 27 სექტემბერი, ენგურსიკით ქართველებზე გამარჯვების, ენგურსაკეთ კი გლოვის, ხსოვნისა და სოხუმში დაბრუნების იმედის დღეა. გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალთან დღეს დილიდან ოჯახის წევრებთან ერთად წადია იკრიბებოდნენ რიგითი ადამიანები, პოლიტიკოსები, ასევე საქართველოს ხელისუფლების წევრები, წარმომადგენლები. დილით ადრიანეთ ერთ-ერთი პირველი, ვინც მემორიალზე გმირებისთვის პატივის მისაგებად მივიდა, იყვნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე, ასევე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, ქალაქ თბილისის მერი კახი კალაძე, ასევე რა თქმა უნდა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელობა იმყოფებოდა გმირთა მემორიალთან პატივის მისაგებად. დღეს გახსენებასთან ერთად, რაც 31 წლის წინ მოხდა საქართველოში და შეფასება მთელი ამ მოვლენებისა, ამასთან ერთად საუბარი იყო სამომავლო გეგმებზე და ხედვაზე და ამ მიმართულებით საქართველოს ხელისუფლების მხრიდან კეთდებოდა განცხადებები იმაზე, რომ ეს უნდა მოხდეს შერიგების სახით, დიალოგის სახით და ყველაზე მეტად, როცა გეგმებზე და საქართველოს გაერთიანებაზე იყო საუბარი, სწორედ ეს სიტყვები ჟღერდა. 27 სექტემბერი არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე საქართველოს ვარდეს ისტორიაში. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ჩვენს გმირებს, რომლებმაც თავი შესწირეს ქვეყანას, თავი შესწირეს სამშობლოს და თავი შესწირეს ერთიანი საქართველოს იდეას. ამ გმირებს ჰქონდათ ოცნება, ეს ხო ოცნება ერთიან საქართველოსზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ოცნება აუცილებლად ახდება. მოვედი ჩემს შვილებთან და ჩემს შვილიშვილთან ერთად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ისინი ნახავენ სოხუმს, ისინი ნახავენ აფხაზეთს და იგივე ისეთივე ღირსებით და სულისკვეთებით გააგრძელებენ მოღვაწეობას, როგორი ღირსებითაც არის აი ამ კედელზე, აი ამ მემორიალურ დაფაზე ამ გამოკვეთილი მათი დიდი ბაბუის ბიძინა მგალობლიშვილის სახელი.
Мы когда вертел шегак сенетром, отста шуди сентябрьден, а тастрас отхмузда цамейцис отста шуди сентябрьден, отста тертметиц элигауида, да отста тертметиц элия, ама ведрос рядс сакартолс регионе, абхазети, русетис мирарис оккупиребули, да их сепаратистули хелусупрасис. Мадлоба генеосик машули саубробда пирдапир этерше.